Onun için zan çanaşıyam, ko, gadet kütar, lentexsiz asuliko, da estuvra sopel lemzagorşi, lemzagorşi arşemeşlasın trasu, enis kasa tekrar bu komedişi, zirisat onun ses publikası, lobjani zevis ocak ses tuvra, sadat svanuri tradisyonlu kertici telip halis, haçapuri cici lakada katanat seras haçapuri muhasebesi. Katanat seras haçapuri. Ay iset utxosit, da iset utx. Çok erdemiz o. Paulop kalmış. Çem tuş rast martla. Araz rozgamisin caus da sul minde kalmır o ragat neyrat. Zamı kanızda megulim mixnapsra mı vakit kapşen მოგესალმებით. დღეს ვიპოვებით ლენტეხის მუნიციპალიტეტში სოფელ ლემზაგოში. ერთ-ერთი მთიანი საკმაოდ მაღალზე მდებარე სოფელი არის. დღეს ვსტუმრობთ ლობჟანიძეების ოჯახს, სადაც ვამზადებთ ამ კუთხისთვის, ამ ხეობისთვის დამახასიათებელ სვანურ ტრადიციულ კერძებს, რომელიც მეტნაკლებად ცნობილია საქართველოში. აი ეს კერძები არის, შეიძლება სახელ წავიკითხავ, ეს არის ჯიჯილაყა და ქათანაცარას ხალ ხაჭაბური და ასევე წითელი ხალის ხაჭაბური. Საკმაოდ განსხვავებული კერძები უნდა მომზადოთ დღეს. დიასახლის უკვე გველოდება და შეგვიძლია დავიწყოთ კერძის მომზადებაც. ბატონო ზურაბ, გამარჯობა. შეიძლება? მობჟანდით გენაცვალე, მობჟანდით, გამარჯობა. კარგია თქვენთან სტუმრობა. ძალიან კარგია, ჩვენც გვიხარია, მობჟანდით. Ჩვენ დღეს როგორც ვთქვით, ქალბატონი ოჯახის დიასახლისი მოგვიმზადებს აი ამ ხეობისთვის დამახასიათებელ კერძს და რა თქმა უნდა ეს კერძები არის ძირითადად სამარხო რო იტყვიან არის წითელი ფხალის და იმის რა ქვია ყველის ნაზავის ხაჭაბური არის ჯიჯი კათანაცარა ხო ჯიჯილაყა და კათანაცარას კიდო ყველთან ნარევი ხაჭაბური ობზანდის გამარჯობა ეს გახლავთ ჩემი მეუღლე ნატელა ჯანხოთელი. ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა. ყოფილი პედაგოგი. 74 წლის ბრძანდებით და თქვენ უნდა დაგვეხმაროთ აი ამ ტრადიციული სვანური კერძის მომზადებაში. კი ბატონო. მე და ბატონი ზურაბი გადავალთ უკვე ბოსტანში და ავკრიფავთ ბატონ ზურაბ ხათანაცარას ჯიჯილაყას. კი ბატონო. თქვენ მანამდე შეგიძლიათ თქვენ ყველი გაამზადოთ და ან წითელი ფხალი დაჭრათ მანამდე. კი ბატონო. ჯიჯილა გამოვკრიფოთ პირველად გინდა ქათანაცარა. ოკრიფოთ რა ხან აღარ ვართ ახლოს. ა შეიძლება კიდები რაც იყო. დაუკრიფოთ. ეს არის ჯიჯილა. ხლა გადავიდეთ ქათანაცარაზე. გადავიდეთ ახლა გადავინაცვლოთ. ეს უკვე გახლავთ ქათანაცარა. აი ესა. აი საკმაოდ დიდი მცენარეა. აი ჩვენი ქათანაცარაც და ჯიჯილაყაც, რომელსაც დავარჩევთ, დარჩევა არ ჭირდება ქალბატონო. დარჩევა სჭირდება. ამა დავარჩიოთ. აი ეს ხარე მარტო უნდა, იმიტომ რომ ესა რბილი, სხვა ისა დაძველებულია უკვე. სანამ ჩვენი ხათანაცარა ჯიჯილაყა მოიხარშება, მანამდე ჩვენ შეგვიძლია წვანილებით დავჭრათ, რომელსაც ვიყენებთ როგორც წითელ ფხალშიც და ასევე ხათანაცარაშიც. ეს წვანილებია ქინძი, ოხრახუში და ცერეცო. კი ბატონო, მეც მოგეხმარებით დაჭრაში. ჩვენი ჯიჯილაყა და ქათანაცარა მოიხარშა. ახლა ამას გავწურავ ხო როგორც მითხარით და მერე დავჭრი. მერე გაური ეს მწანე. კი ბატონო, უნდა და შევკმაზავთ აი ამ სუნელებში. ხო, სუნელებში. ეს ეს ჩვენი წითელი ფხალის გულსართი, რომელიც არის ყველთან ერთად ცომში გამათავსებთ ახლა.
ესეს ჩვენი კათანაცარა ჯიჯილაყას ხაჭაბური და წითელი ფხალის ხაჭაბური. ოჰო, საკმაოდ ცხელია. ეს არის წითელი ფხალის ხაჭაბური. ცომი არის, აი ძალიან კარგი ცომი არის, კარგად გამოცხვა. ეს სვანური მარილი სულ სხვა გემოს აძლევს, აი ამ ჩვენს ხაჭაბურს, როგორც წითელი ფხალის, ასევე ჯიჯილაყას და ქათანაცარას. ბატონო ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, ძალიან გემრიელი გამოვიდა ყველაფერი, თქვენთან სტუმრობა საოცარი არის. თან აი ესეთ გარემოში ვიმყოფებით, აი ესეთი ლამაზი ხედები იშლება თქვენი სახლიდან. წარმატებებს გისურვებთ.